სიგნიფიკაცია. ის უნდა იყოს გაშლა. ადამიანი, რომლის ცხოვრება ქმედითი კუთხით იყო შეჩერებული და იყო უმოქმედო პოზიციაში, თითქოს რაღაცაზე დამოკიდებული, ვერაფერს ფიქრობდა და ამავდროულად ზუსტად იმიტომ, რომ ეს მდგომარეობა შეეცვალა ამ ადამიანს, მაღალი ძალების მხრიდან, ჩავარდა ეს ადამიანი ასეთ მდგომარეობაში, თუმცა ეხლა იმყოფება აქ ქალბატონი პოზიციაში, რომელსაც აქვს უკვე ამ ყველაფრიდან გაკვეთილი მიღებული და რაღაცა გადაწყვეტილება მიიღო ამ ქალმა ამ სიტუაციიდან გამოვიდა, ამ სიტუაციიდან გამოვიდა და შეცვალა თავისი ამ პოზიციაში ყოფნის მდგომარეობა თავისი რაღაცა გადაწყვეტილებით. მომავალთან დაკავშირებით. შერადო აგიღე. კარგი, შენი ყავი ხა აქ და თუ იცანით თქვენი თავი ან ასევე თვლის ეს ქალი, რომ ამ თავის გადაწყვეტილება შეუძლია შეცვალოს ეს თავისი უმოქმედო პოზიცია, დამოკიდებულებები და გაჩერებული. მიხვდა რა, აქ ყველა ვარიანტში მიხვდა აქ ქალი იმას, რომ თვითონ უნდა იმოქმედოს, თვითონ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება და თვითონ უნდა წარსულიდან გამომდინარე მიიღოს გამოცდილება იმისა, როგორ აღარ უნდა იყოს და შეცვალოს თავისი დამოკიდებულებები სხვადასხვა მიმართულებით. კარგით, ვნახოთ ამ ყველაფრის შემდეგ რას უნდა ელოდეს შენ სამყაროსგან, რას მოგცემს შენ სამყარო მომავალი 1 თვის მანძილზე. და რაზე გაფრთხილებს სამყარო? რაზე გაფრთხილებს სამყარო? და როგორ უნდა მოიქცე ამ სიტუაციაში? ეს სიყვარულს უკავშირდებოდა. ძვირფასო ადამიანებო, თქვენ არჩევანი გააკეთეთ, რომ გამოსულიყავით იმ არეულ-დარეული ემოციებიდან წარსულში, რაშიც იყავით. და როგორი სიტუაცია, რას უნდა ელოდეთ ამ სიტუაციაში? აქ სამყარო აუცილებლად გიგზავნით ახალ სიყვარულს, ახალ ადამიანს და ეს იქნება მოვლენილი სამყაროსგან ცალსახად. ამას უნდა ელოდეთ აუცილებლად. ადამიანი, რომელიც არჩევანს გააკეთებს თქვენ, ანუ ადამიანისთვის იქნებით თქვენ არჩევანი, გამიგეთ? და არა ვარიანტი რო იტყვიან.
აი ესეთ ადამიანს გიგზავნით, მაგრამ თქვენ მიუხედავად ამისა, თქვენ იმ ძველ სიყვარულს დაუწყებთ ყურებას, კი გამოხვედით როგორც პოზიცია, გამოხვედით და უკვე ჩამოყალიბებული ხართ, რომ გული აღარ გტკივათ, მაგრამ მოლოდინს დაუწყებ იმ ადამიანს, აბა იზავს რამეს თუ არ იზავს, თუ ანუ იცი რის დამტკიცება გინდათ საკუთარ თავში, რომ მე არ ვწდებოდი, აი რაღაც ესეთი პოზიციის დამტკიცება გინდათ საკუთარ თავში. რომ აი შეიძლება ყველას ეუბნებოდით, რომ არა ეგრე არ არის, ეგრე კი არა ესეა და მე ვიცი, რასაც ვაკეთებ, გამიგეთ და აი ეს მდგომარეობა დაგემძიმებათ, მაგრამ ამას გადალახავთ, კი, ამას გადალახავთ აუცილებლად. საკუთარ თავს აიყვანთ ხელში ამ ფიქრებიდან, რომ გამოახციოთ და გამოხვიდეთ. კარგით, მოდი მაშინ რა კი აქვს ეს თემა წავიდა, ვკითხოთ სამყაროს. აქ მეუბნებიან, რომ ახალი ადამიანი შემოდის ასეთი ქალბატონისთვის და წარსული მამაკაცი, ვისაც ეს ელოდება, გამოჩნდება ამ ქალის ცხოვრებაში საერთოდ? წარსული მამაკაცი გამოჩნდება საერთოდ? აქ როგორც ჩანს, თქვენი რაღაცა გაკვეთილებრივი მდგომარეობა მიმდინარეობს და თქვენ ამ პაუზის პერიოდში, პაუზიდან კი გამოდიხართ, მაგრამ როგორ არის იცი, მე გეკითხებით ის მამაკაცი გამოჩნდება ამ ხალის ცხოვრებაში, აქ თქვენზე მიყვებიან უფრო კი. ოღონდ ნახე, აქ მაჩვენებენ ძირითადად თქვენს თავს, რომ თქვენ არ დათანხმდებით იმ პოზიციას, რომ დაუშვათ, აი თუ იყავით სექსუალურ ურთიერთობაში მხოლოდ და აქ სერიოზული ურთიერთობის კუთხით გაქვთ გადაწყვეტილება მიღებული, განახლებული ხართ და აი ეს მომენტი არის, რომ ბედის ბორბლის, კი ბატონო, ბედის ბორბლის გადატრიალება ძალიან გაგიჭირდათ, აი ეს გაკვეთილეობრივი მდგომარეობა, კვანძები რომ უნდა გახსნა ადამიანმა დაახლოებით ეს თემა არის, მაგრამ თქვენ ეს ისწავლეთ ამ მარტოობაში საკუთარი თავის ფასეულობა და ღირებულება. ახლა ჩვენ აქ ამას არ ვარჩევთ, მე გავარჩევთ მაგასაც, მაგრამ აქ როგორც ჩანს, ის მამაკაციც გამოჩნდება და ახალი ადამიანიც შემოდის, მაგრამ თქვენ პოზიცია გაქვთ უბრალოდ შეცვლილი თქვენს თავთან მიმართებაში და ურთიერთობასთან მიმართებაშიც და მე ის ადამიანი რა სიტყვის მაგას ვნახავთ და ვკითხავთ ტაროს, იმიტომ რომ ეხა ეს ამას რო ჩავყვეთ, აი ეს თემა მე განვიხილოთ რა, იმიტომ რომ ეხა რომ მაგას ჩავყვეთ, ძალიან დიდი ხანი გამიგრძელდება და ამ გაშლაში ვერ შევალ, მაშინ ახალი გაშლა უნდა გავაკეთო. კარგი, რაზე უნდა იყოთ ფრთხილად? აქ თქვენ ხო გეუბნები, ურთიერთობა აღდგება თქვენი წარსული ბედის წერისგან, მაგრამ აქ თქვენ საკუთარი თავისთვის მოგიწევთ და საკუთარი გამარჯვებისთვის, რაც გაიმარჯვეთ, მაგისთვის მოგიწევთ აბრის დადგმა, აღიარება საკუთარი თავის, მაგაზე უნდა იყოთ ფრთხილად. აქ რას გულისხმობთ, ანუ ის ადამიანი რო შემოვა, ხო, ის ადამიანი
კი, ის ადამიანი შემოვა თქვენს ცხოვრებაში ჩემოკარგებო ისევ და ეცდება, რომ აი თქვენს სერიოზულ პოზიციას ურთიერთობის არასექსუალური მიმართულებით გადაყვანასთან დაკავშირებით ცოტა შეეწინააღმდეგოს, იმიტომ რომ ეს მოდის სიყვარულით და ვნებით, მაგრამ აქ თქვენ როგორც ჩანს, ამაზე უარს ეტყვით და აი ამას გეუბნებიან, რომ ამ მიწიერს ცდუნებასთან მოგიწევთ თქვენი პოზიციებისთვის სიმყარის მიცემა და საკუთარი მომავლის აბრის აწევა, როგორიც გინდათ რომ გქონდეთ და არ დანებება რა, როგორ უნდა მოიქცეთ თქვენ. თუნდაც მარტო ყოფნა მოგიწიოთ, მხოლოდ გართობა და თუნდაც გაჩერება მოგიწიოთ, თუნდა ადგეთ და ზურგი აქციოთ, თქვენ გადაწყვეტილება არ უნდა შეცვალოთ, ჩემო ძვირფასებო. კი, თქვენი გადაწყვეტილება არ უნდა შეცვალოთ იმასთან დაკავშირებით, რომ ისე აღარ იქნება როგორც იყო. და მე მინდა ახალი პოზიცია სერიოზული ურთიერთობით. აი ეს ამ გადაწყვეტილებაზე უნდა იდგეთ მყარად. და მოტივირებისით ვკითხოთ, რა პასუხს გაგცემთ მაშინ ეს მამაკაცი ამ ყველაფერზე. ვიცი რომ გაინტერესებთ. კარგი, ამ მამაკაცისგან ანუ აქ მაჩვენებია, რომ ამის თქვენი ტრანსფორმაცია დამთავრდება ამ კაცთან, რაც გევალებოდათ სულის დონეზე, აქ თქვენი ზრდა მომხდარია. და რა პასუხს მიიღებს ამ მამაკაცისგან ეს ქალი ამ შემთხვევაში? რა პასუხს მიიღებს? იცი რა არის, იმდენად დამოკიდებულია თქვენ სექსუალურ ენერგიაზე და ასე ვთქვათ, თქვენს გადაწყვეტილებას, თქვენ აი ამ გადაწყვეტილებას როგორ გააცნობთ, იცით? აი განა ისე რომ არა, მყარად, მკაფიოდ, რბილად, მაგრამ აი როგორც კლდე ისე მყარად და აქ გვეუბნებიან, რომ თქვენ სექსუალურ ენერგიაზე ეს ადამიანი და ზოგადად თქვენ პიროვნებაზე დამოკიდებულია, ცოტა ხანი გაჩერდება სიტუაცია, მაგრამ თქვენ რო შეგხედავთ, რომ საკუთარი თავი გიყვართ, წინ და წინ მიდიხართ, ბედნიერად გრძნობთ თავს და საკუთარი თავი აღიარეთ და ის ყველა დარდი, თუნდაც ამ კაცთან დაკავშირებული, მანძილთან დაკავშირებული, ასე ვთქვათ, ნელ-ნელა უკან იტოვებთ, ეს კაცი მოტრიალდება, აუცილებლად გამოვა კომუნიკაციაზე და აქ ისევ აღდგება ურთიერთობა და კი აღნიშნავთ მე რაღაცას კარგს. აქ 100000-ში ხართ, მოდის უკვე ბედისწერით ეს ადამიანი, არ ვიცი ვისია გაშლა, მაგრამ ბოლომდე კარგად წავიდა ინფორმაცია ამ სიგნიფიკაციის ადამიანისთვის, რასაც მე თქვენ გისურვებთ. ჯურფასო ქალბატონებო და გისურვებთ სულიერ სისუფთავეს და სულიერ სიმშვიდეს. ახლა დღესაც ვიღაცა მომწერა რიტუალებს აკეთებო, არანაირი რიტუალი შენი სულიერი სივრცის არხზე არასდროს არ კეთდებოდა, არ კეთდება და არასდროს არ გაკეთდება. ნებისმიერი რიტუალი, რომელსაც აკეთებს ადამიანი, რომელიც მოიცავს ენერგიებთან მუშაობას და სხვა ადამიანისზე გაგზავნას, ეს არის ენერგეტიკული манипуляция, რომელსაც სამყარო არავითარ შემთხვევაში არ გაპატიებს, იმიტომ რომ ეს არის ადამიანის თავისუფალი ნების წინააღმდეგ წასვლა. და თითოეული ადამიანი ვართ ჩვენი თავისუფალი ნებით მოსული ამ სამყაროში, ჩვენ რაღაცებს სწორად ვაკეთებთ თუ არასწორად ვაკეთებთ, ჩვენ შეგვიძლია ჩვენ თვითონვე მივიდეთ, როცა ამ კონცეფციამდე მივალთ და ვიკითხოთ იმ საკრალურ ცოდნაში მყოფი ადამიანისგან ვიკითხოთ რაშია საქმე და გადმოგცეს ინფორმაცია, მაგრამ მე თუ ამას არ ვაკეთებ და სხვა მიდის ჩემს ნაცვლად და სხვა ცდილობს ვითომ დამეხმაროს, ისე რომ მე საერთოდ აზრადაც არ მაქვს ეს და არც უკითხია მე მინდა თუ არა მაგისი წმენდა და მაგისი დახმარება, ეს არის უდიდესი ზეწოლა ჩემს ნებაზე და ამას სამყარო არ გაპატიებს, ვისაც შვილები გყავთ, ვისაც
ოჯახი გინდათ, ვისაც მშობლები გყავთ, არ აქვს მნიშვნელობა და თუნდაც არავინ არ გყავდეთ, ერთი რამე იცოდეთ, მომდევნოში ცხოვრება, რომ მოხვალთ ამ განსხეულებაში და დიდი ალბათობით ეგეთი ადამიანები არაერთხელ მოხვალთ იმისთვის, რომ აიგეთ სისულელებზე აქოთ პასუხი, იმიტომ რომ ამ განსხეულებაში ძალიან დიდი ეჭვი მაქვს, რომ ასეთი კატეგორიის ადამიანი იმდენად მენტალურად ვერ გაიზრდება, რომ გააცნობიეროს თუ რამხელა ქვესკნელურ რაღაცაზე აქვს საუბარი. სწორად გამიგეთ, მე ამას სრულიად გულწრფელად ვამბობ და არანაირი სიბრაზე არ მაქვს, უბრალოდ მაგ მხოლოდ ის, რომ გაიღვიძეთ ადამიანებო, ვინც მსგავს რამეს აკეთებთ ხო საერთოდ და უკვეთავთ თქვენზე მაქვს საუბარი, რომ ვინც უკვე მაგას აკეთებენ, ეგ მაგათი არჩევანია, მიწიერი ცდუნების, როდესაც დღეს მქონდა პირდაპირ ეთერი ამ თემაზე, როდესაც ადამიანს აქვს ეზოთერიული ნიჭი სულების დონეზე მისიურად მოცემული და ის ადამიანი განსხვავდება აქ ამ ცხოვრებაში. და აღმოჩენს, რომ ეს ნიჭი იღვიძებს მაშინ და ადგება ის ადამიანი თავიდან კეთილად, ხოლო შემდეგ უკვე ჩავარდება იმ მდგომარეობაში, როდესაც საკუთარი განდიდების მდგომარეობა შეიპყრობს და უფრო უნდა რომ რაღაცა საკუთარ თავში დაუმტკიცოს, რომ მაგარია და აკეთებს 1000 ენერგეტიკულად დამოხტულ რიტუალებს და რა თქმა უნდა გამოუვა ხა ადამიანი, რომელსაც აქვს ქურუმის ენერგია, ხო? და ენერგეტიკულად ძლიერია, იმ ადამიანს ყველაფერი არის ენერგია, ნებისმიერ რიტუალი შეუძლია წაიკითხოს და გააკეთოს, ხო ესეა. ის ამ რიტუალებს რაიმე იმით როგორც სიზმარში კი არ ხედავს, ის კითხულობს, არის მაგისი სპეციალური წიგნები, იყიდება ჩვეულებრივად და დგანან და ამ საცდელ რაღაცებს აკეთებენ ჩემოკარგებო. და მინდა გითხრათ, რომ გამკეთებლებსაც და შემკვეთებსაც ეს რო გამოსავალი იყოს, ჩემო სიხარულებო, მერწმუნეთ მსოფლიოში იქნებოდა ნირვანა ჩვეულებრივად და ამაზე კარგად დაფიქრდით და რა ვიცი, ნება თქვენია, არჩევანი თქვენია, მაგრამ ზოგადად ქურუმებს გვაქვს მისია, რომ ადამიანებს დავეხმაროთ. აი ეს ინსტრუმენტი, ამაში არის დღეს სხვათაშორის ვიღაც მეკითხებოდა პირდაპირ ეთერში და გამავიწყდა ის გამეზიარებინა, რომ ტაროზე მეკითხებოდა, რომ ტაროს ინსტრუმენტი რას აკეთებსო? ტაროს ინსტრუმენტში თითოეულ არკანში, მაღალშიც და დაბალშიც არის თავისი მნიშვნელობა ენერგეტიკულად ჩადებული. სადაც თითოეულ არკანს აქვს სულის განვითარების, ენერგიების ახსნა განმარტება, თუ ადამიანი რამ ენერგიებში ახლა რისთვის არის და რა უნდა გააკეთოს, რომ ამ ენერგიებიდან გამოვიდეს. აი ამაზეა აგებული ტარო. ტარო არის სულის დამხმარე ინსტრუმენტი, რომელიც მიუთითებს ადამიანს, რომ ამ ენერგიაში მყოფს, როგორ უნდა მოიქცეს, რომ გამოვიდეს მაგ ენერგიიდან. ასევე აჩვენებს, როგორ ენერგიაში გადავა, თუ ესე მოიქცევა ეს ადამიანი და არჩევანს გააკეთებს იმაზე, რომ უნდა გამოვიდეს. და შემდეგ რა ელოდება და აი ესე კიბე მიდის ჩვენი განვითარება. და არაერთი ჰოპ რიტუალი და ასე შემდეგ. ჩემო კარგებო, არ ვიცი ეს ვის შეხვდება ეს ვიდეო და შეიძლება ადამიანებმა საერთოდ არ იციან. შემკვეთებზე მაქვს საუბარი, ვიღაცასთან მივლენ და ინახავენ ტაროს შლიან და ისე ეთქვის, მე 15 ენერგია მოუვა, რაღაცა მსგავსი, ბევრი რამდენიმე არკანია, რომლის შედეგადაც შეგიძლია დაადგინო ადამიანზე არის თუ არა ჯადო. ჯადო არსებობს, ვინ ამბობს, რომ არ არსებობს, მაგრამ ის რომ ყოველ მეორე მოდის ჩემთან და ჯადო მაგ გაკეთებული, ეს არის სრული სისულელე, იმიტომ რომ საერთოდ ისეთი ადამიანებზე ყოფილა ნეგატიური ზეგავლენა, რომელსაც საერთოდ არ უთქვია ეგ რომ ჯადო აქვთ. რა თქმა უნდა, მას ხედავ, მაგრამ მთელი პრაქტიკის განმავლობაში მაქსიმუმ ალბათ 6-7 ადამიანს 2 წლის განმავლობაში აღმოჩენია ჯადო. ჯადო ესე მარტივად არ გეთდება და როგორც კი ამ ენერგიას დაინახავენ, ეს კარმული კვანძების ენერგიები არიციან ამათმა ნუმეროლოგიურად ტაროს წაკითხვა, არიციან
ყოველ შემთხვევაში იციან თუ ალბათ არ იციან, თორე ხო წაიკითხავდნენ, ხო? და შესაბამისად, მხოლოდ მიწიერი დონით უყურებენ ამ კარტების ენერგიას, რაც ამოვა და ეგრევე წმენდა ადამიანების შეშინებულები მიდიან საწყლებით დასახმარებლად, იგებენ ჯადო გაქვს, რაღაც სისულელე გაქვს, მერე დგანან იხდიან 1,300,000 ფულებს, რამდენი გოგო ამოსული ეგეთი, რომ რავი, რამდენი ძალიან ბევრი ფულები აქვთ ნახადი და ისე ვიგებთ, რა თქმა უნდა, შენ კარმულ გაკვეთილში ხარ და კარმულ გზაზე ხარ. ხალხო მაგიტო გეუბნებთ, ყველაფერი რომ მუშაობთ, მთელი სამყარო იქნებოდა ნირვანაში თქო, აბა რას ვამბობ. ყველა ადგებოდა ერთხელ გადაიხდიდა 1,000,000 ფულს, რა ვიცი, რამდენიც გინდა ყოფილიყო, თუ ის უშველიდა და გამოვიდოდა. საქმე ამაში არ მდგომარეობს, თითოეული სული ვართ აქ განვითარებისთვის მოსულები და ჩვენ სანამ ამ გზაზე არ დავიწყებთ ცეურს, მაგრამ ყველას უნდა ყველაფერი მარტივად, ხო? ვიდრე აი როგორიც რაღაცა იცის, რომ დათესო მოსავალი, ჯერ უნდა მიწა დაამუშაო, მერე დათესო, მერე დაელოდო ამოსვლას, მერე გამარგლო, მერე ისა რა ქვია, ისევ დაელოდო ნაყოფს როდის მოისხავს, მერე კიდე შეიძლება გამარგლო, მერე ის არის რა ქვია, მოისხავს ნაყოფს, მოკრიფო, მერე რაღაცა დაამუშაო და ამდენ პროცესები ეზარებათ. გამიგე, წავლენ პირდაპირ ბაზარში უნდა ტყიდვა. ესე არ ხდება სულის შემთხვევაში. შენ ბაზარში ვერ იყიდი გამზადებულ სულს. შენ აქ იმისთვის ხარ მოსული, რომ ეს შენი სული გაზარდო. იქიდან იმიტომ ზემოდან ქვემოთ იმიტომ ჩამოგიყვანეს, რომ შენი სული გაზარდო. აქედან გამომდინარე, სადაც გინდა გაიქცე, იყიდო, გამოიქცე, რაც გინდა გააკეთო, სანამ შენ არ გამოიყვანს შენ სულს, არ გამოძერწავ შენი სულის გზაზე, მანამდე არაფერი არ შეიძლება შენ ცხოვრებაში. რა ვქნათ, ეს არის აქსიომა, ეხლა ვიღაცას მოეწონება, ვიღაცას ხაპრად მოეჩვენება, თუ არ მოეჩვენება, ეს არის ესე, ამას არ აქვს მნიშვნელობა, ვის როგორ მოეჩვენება, ეს არის ესე. და შენ შეგიძლია ასევე უარი თქვა კაცო ამ ყველა პროცესიაზე და ირბინო კრუგზე ეძებო ადვილ-ადვილი ალტერნატიული გზები, მაგრამ ვერ იპოვია, აი არ არსებულია, გამორიცხულია და იცხოვრებ ასე გაატარებ ამ ცხოვრებას, ნუ არჩევანი შენზეა. ყველა შემთხვევაში, ნებისმიერ შემთხვევაში გისურვებთ, რომ თქვენი სული უფრო ჩვენი სული უფრო მეტად არ დავამძიმოთ და ეს არის ერთ-ერთი ის, რაც თქვი რიტუალიზირებული ენერგოდაბინძურება, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ცოდვა, მკვლელობაზე მეტიც კი შეიძლება ითქვას, რომ არის, რომელიც გადადის და შეიძლება შენ ხო აგო პასუხი, მაგრამ შეიძლება შენმა შვილმა იმან ან ამ ცხოვრებაში, ან ეს ესეა უბრალოდ ხალხო, ეს ესეა, სადაც გინდა ვისთანაც გინდა კომპეტენტურ პირთან, ეზოთერიკოსთან იკითხეთ, ოღონდ სუფთასთან მე ახლა ჯადოქრებზე არ მაქვს საუბარი, კაცო, ისინი ქვესკნელურ ენერგიებში იმყოფებიან და მათთვის ეს ნორმაა. უბრალოდ ძალიან რთული მომდევნო ცხოვრებები ელოდება ასეთ ადამიანებს და ძალიან დიდი კარმები მოუწევთ მომდევნო ცხოვრებაში ფაქტიურად და განსაკუთრებით პირად ცხოვრებასთან დაკავშირებით. კარგი, ამ თემას ვერ მოვრჩები, იმიტომ რომ ძალიან ღრმა თემაა და შემიძლია უსასრულოდ ვისაუბრო, მე კი დაგემშვიდობებით, გისურვებთ სიხარულს, სიყვარულს, სულიერ სინათლეს, ყველაფერი იქნება ძალიან კარგად ადამიანებო, ოღონდ გამორიცხეთ ეს რიტუალები რა, ძალიან გთხოვთ მედიტაციებს მიმართეთ და მიმართეთ თქვენი სულის გზის ძიებას და გადეკით იმ გზაზე და ნელ-ნელა არსად არ გვეჩქარება, ყველაფერი შეიძლება ოღონდ ფუნდამენტალურად ბედნიერი და წარმატებული 10 მაისი თქვენ.